Քաղաքის ცენტრალურ უბნებში ავთვისებელ ტერიტორიაზე ხელოვნურად შექმნილი ნაგავსაყრელებია, განსაკუთრებით გაუსაძლის მდგომარეობა პუშკინის ქუჩის ბოლოში, აბუსერძის და გუდიაშვილის ქუჩების მიმდებარე ტერიტორიაზე, რის გამოც აქ მცხოვრებმა მოსახლეობამ შესაბამის უწყებებს ქუჩების დასუფთავების მოთხოვნით არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. Antisanitaria ნაგავი არ გააქვთ, მთელი ზაფხული ამ მდგომარეობაში ვიყავით. Ტურისტები გაუცებული იყვნენ, როცა მსგავს ქუჩას ხედავდნენ. Გაუსაძლის მდგომარეობაა, ბევრჯერ მიუმართეთ სანდასუფთავებას, თუმცა ტერიტორია კვლავ დაუსუფთავებელია. Თუ კი დროულად არ მოხდება ნაგვის გატანა, შესაძლოა აქ კიდევ უფრო დიდი პრობლემები წარმოიქმნას. ŠPS ბათუმის სანდასუფთავების სამსახურში აცხადებენ, რომ აღნიშნული ტერიტორია მოსახლეობის დაუდევრობით ნაგვიანდება. Სატვირთო მანქანები ნაგავს ღამის საათებში ყრიან. Აღნიშნულ უწყებას თვეში სამჯერ მხოლოდ ეზოების დასუფთავება ევალება, თუმცა ობიექტზე გამოძახების შემთხვევაშიც გადიან. Როგორც სანდასუფთავების წარმომადგენლებმა განაცხადეს, აღნიშნული ტერიტორიის დასუფთავება მათ ძალებს აღემატება, რადგან შესაბამისი ტექნიკა არ გააჩნიათ. ღამის საათებში გადის მანქანები და სადაც რემონტი მიმდინარეობს თუ რამე ქალაქში, თვითნებურად იცლება. ამიტომ შექმნილია სიტუაცია, რომელიც სანდასუფთავების ძალებს აღემატება. Მაგას შეიძლება მძიმე ტექნიკა დასაც ქვია, რომელიც ჩვენს ორგანიზაციას არ გააჩნია. აღნიშნულ ტერიტორიას გასულ წლებში სანდასუფთავება უბნების ადმინისტრაციის დახმარებით ასუფთავებდა. უწყება დანაგვიანებული ქუჩებიდან ნაგავის გატანას კვლავ აპირებს, თუკი უბნის გამგეობები შესაბამისი ტექნიკის მოძიებაში დაეხმარება.